რადიო GIPA 94.3. მოგესალმებით, ეს არის გადაცემა Book Talks, გადაცემა მათთვის, ვისაც უყვარს ლიტერატურა. და დღევანდელი ჩვენ თემა არის დონ კიხოტე. მეგახლავართ თორნიკე შარაშენიძე, GIPA-ს პროფესორი და წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმრებს, ქალბატონი ლორია, ილიას უნივერსიტეტის პროფესორი ემერიტუსი, ცნობილი მწერალი ბატონი ზურაბ ქარუმიძე, რა თქმა უნდა, ჩვენი გადაცემის ორი მუდმივი მონაწილე, GIPA-ს საერთაშორისო ურთიერთობათა მაგისტრები, ხეცურიანი და გიორგი იმედაშვილი, ადამიანები, რომელთაც ძალიან უყვართ ლიტერატურა. ალბათ ყველას გვახსოვს თავისთავად როგორ იწყება დონ კიხოტე. ავტორი პირდაპირ გაადის საქმეზე, ის არ გვიყვება დონ კიხოტე სად გაიზარდა, როგორ გაიზარდა, ესე თქვა, ბექგრაუნდი თითქმის არ არსებობს. წამოვიდგენს ადამიანს, რომელიც არის რაღაც 50-ს მიტანებული, აღწერს მის მენიუს და მერე გვიამბობს, რომ ამ ადამიანს ძალიან უყვარდა სარაინდო რომანების კითხვა და ისე გაიტაცა, რომ ერთჩვენიერ დღეს გადაწყვიტა გამხდარიყო რაინდი. აღარ გავარძელებ მაინდა-მაინც ბევრს როგორ იწყება ეს წიგნი, იმიტომ რომ ეს წიგნი არის ყველაზე პოპულარული. ეს არის ყველაზე მაღალტირაჟიანი წიგნი ყოველ შემთხვევაში მხატვრულ ლიტერატურაში, იმიტომ რომ არსებობს სხვა მაღალტირაჟიანი წიგნები, ხოლმე არა მხატვრულ ლიტერატურის, ეს არის ბიბლია და იგივე მაგალითად მარქსის კაპიტალი, მაგრამ მხატვრულ ლიტერატურაში ამ წიგნს ვერავინ ვერც ერთი ვერ შეეძრება. ეს არის ყველაზე უცნო ცნობილი პერსონაჟი, დონ კიხოტეს გულისხმობ ბუნებრივია. და მე მინდა ვკითხო პირველ რიგში, ეს შეკითხვა დავსვა ჩვენ სტუმრებს, ვინ ამ შეკითხვით მიმართო. რის ხარჯია ეს წიგნი ესეთი პოპულარული და ეს პერსონაჟი ასეთი ცნობილი. და დავიწყებ ქალბატონი ლეეთი. დიდი მადლობა. ძალიან სასიამოვნო მე მიხარია რომ ხედავ ზურიკოს ქარუმიძეს ჯერჯერტი იმიტომ რომ ზურიკოს უყვარს გარდა იმისა რომ მშვენიერი მწერალია ზურას უყვარს ჯონ დონი ჩვენ ბევრჯერ გვილაპარაკია მაგალითად valediction მის ესეთ ნაწარმოებზე და ამის გარდა ზურა არის ერთადერთი ადამიანი საქართველოში რომელმაც იცის რომ დონ კიხოტი კი არა დონ კიხოტეა დამკვიდრებულია ჩვენთან დონ კიხოტი მაგრამ არის დონ კიხოტე დონ კიხოტი არის აბსოლუტურად არაჩვეულებრივი წიგნი ეს არის სიამაყე არა მარტო ესპანური არამედ მსოფლიო ლიტერატურის სიამაყეა მე მახსოვს რომ ვირჯინია ვულფს თავის ესეში 1926 წელს დაწერილში ვირჯინია ვულფი წერს რომ არასოდეს არ უნდა ურჩიოთ წიგნების კითხვა არავის არ უნდა ურჩიოთ წიგნის კითხვა და თუ ვინმე მგირჩიათ ერთადერთი რჩევა შემილია მოგცეთ რომ არ აყვეთ ამ რჩევას და თქვენ თვითონ წაიკითხეთ იმიტომ რომ თქვენი გამოიყენეთ თქვენი ინტუიცია თქვენი გემოვნება და თქვენ თვითონ გადაწყვიტეთ უნდა წაიკითხოთ თუ არ უნდა წაიკითხოთ. ამიტომ მე ჩვენ მსმენელებს რა თქმა უნდა არ შემიძლია რომ დაჟინებით მოვთხოვოთ თქვათ რომ თუ ვინმეს არ აქვს წაკითხული რომ წაიკითხოს, მაგრამ საქმე იმაშია რომ ეს წიგნი რომლის სიუჟეტი არის არაჩვეულებრივად მარტივი ისტორია ერთი ადამიანისა რომელიც 50 წლის ასაკში ისე გაიტაცა წიგნების კითხვამ რომ გადაწყვიტა რომ გამხდარიყო თვითონაც რაინდი გაემგზავრა სადღაც თვითონ არ იცის სად რომ აღმოფხვრა სიბოროტე რაც მისი აზრით არსებობს ეს წიგნი გარდა იმისა რომ ამ წიგნს გარდა იმისა რომ აქვს ყველა ის მონაცემი რომ იყოს ძალიან კარგი წასაკითხი რომანი ამის გარდა კიდე არაჩვეულებრივი კვალიდატოვა ლიტერატურა 4 საუკუნოვან ლიტერატურაზე ეხლა აქვს რამდენიმე ციფრი მაინც სტატისტიკა მინდა მოვიყვანო ჯერჯერტი აი შეკითხვა დაებადება 21 საუკუნის მკითხველს რატო უნდა წავიკითხო 1400 თუ 1500 გვერდი 4 საუკუნის წინ დაწერილი წიგნის 21 საუკუნეში და რა არის ეს წიგნი? საქმე იმაშია, რომ
თლიანად თქვენ ბრძანეთ რომ არის ძალიან დიდი ტირაჟი ქონდა. დიას 400 მილიონი მკითხველი ყავს დონ კიხოტეს, აქვს წაკითხული 400 მილიონს. საქმე იმაშია რომ იმდენი რამე არის დაწერილი დონ კიხოტეზე და იმდენი ნათქვამი რომ ეს წიგნი დაემსგავსა ესპანურ კარაველას, რომელიც 4 საუკუნეა ცურავს ლიტერატურის ოკეანეში და მისი სხეული თვითონ საერთოდ არ აჩანს, იმდენად დაფარული არის აი ამ კომენტარებით და ნიჟარებით. კომენტარი არის უამრავი. ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ 4 საუკუნის განმავლობაში რამდენი საინტერესო რამ დაიწერა ამ წიგნზე. ეს წიგნი გამოქვეყნდა სულ დასაწყისში სერვანტესი მიმართავს თავის წიგნს და ეუბნება წიგნო იმედი მაქვს რომ შენ კარგი მკითხველი გეყოლება. ეს მკითხველი ყავდა უამრავი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს იგი სულ დასაწყისში ეს წიგნი იკითხებოდა როგორც libro de entretenimiento, ანუ გასართობი წიგნი. ეს წიგნი იყო იმისთვის, რომ მოკვდეს სიცილით, როცა წაიკითხავ და რაც თავარია, სერვანტესი დროინდელ ესპანეთში წიგნს კითხულობდა მხოლოდ 20%, 80%-მა არ იცოდა წერა-კითხვა. ამიტომ ამ წიგნს კი არ კითხულობდნენ, არამედ უსმენდნენ სპეციალურად დაქირავებული ადამიანი კითხულობდა ტექსტს. ამიტომ აღქმა იყო განსხვავებული. შემდეგ როცა გამოქვეყნდა ეს წიგნი, რომელიც ორი ნაწილისგან შედგება და ეს ორი ნაწილი მკაფიოდ განსხვავდება ერთმანეთისაგან 10 წელი აშორებით, შემდეგ პირველებმა აღმოაჩინეს ინგლისელებმა, ძალიან სწრაფად თარგმნეს და გარკვეული რეპუტაცია შეუქმნეს. შემდეგ მე ვიტყოდი, რომ გერმანელმა რომანტიკოსებმა ცოტა რეპუტაცია გაუფუჭეს, იმიტომ რომ გახადეს ისეთ რომანტიულ გმირად წარმოიდგინეს და ეს რაღაცა შერჩა ამ დონ კიხოტეს. მერე იყო მე-19 საუკუნე, როდესაც ფრანგები, როდესაც აი რევოლუციის დროს, მაგალითად დონ კიხოტე ყავდა წარმოდგენილი როგორც რევოლუციონერი. მერე ეს წაიკითხეს ფლობერმა, მერე წაიკითხა დასტაევსკიმ, მერე წაიკითხა ბორხესმა, მერე წაიკითხეს პოსტმოდერნისტებმა. მოკლედ, მთლიანად ეს ტექსტი რაღაცნაირად შეიძინა ყველა მკითხველმა თავისი კვალიდატოვა და რაღაცა თავისი დონ კიხოტეს შექმნა. ამის გარდა კიდე ერთი უცნაური მომენტია, რომ თვითონ გმირი დონ კიხოტე რაღაც გამოვიდა ამ წიგნიდან და არსებობს თავისთვის. ყველაზე სასაცილო დეტალს გეტყვით, აი ვენესუელას ყოფილი პრეზიდენტი ჩავესი, ნობელის პრემიის ლაურეატს პორტუგალურ მწერალს სარამაგოს სთხოვა დაეწერა სიმწინა სიტყვაობა. 1 მილიონი წიგნი გამოაქვეყნა და დაურიგა საჩუქრად ვენესუელაში ყველას. დაურიგა საჩუქრად, მერე გამოვიდა ტელევიზიით და უთხრა წაიკითხეთ, იმიტომ ეს არის რევოლუციონერი და აი ნახეთ როგორი უნდა იყოს რევოლუციონერი. ანუ არის თვითონ ტექსტი და არის ამ ტექსტზე წარმოდგენა, რომელიც 4 საუკუნე იქმნება. ძალიან საინტერესო პრობლემაა თვითონ რას წარმოადგენს ტექსტი და მისი აღქმა. აი აქ შევჩერდები, თორე თუ გავაგრძელე ლაპარაკი, აღარ გავჩერდები და აღარ მოგცემთ საშუალებას, რომ თქვენ ჩართოთ და თქვათ თქვენი სიტყვა. ერთადერთი რაც მინდა თქვა, რომ ერთი მომენტი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს წიგნი მიიტანა სერვანტესმა გამომცემელთან ნოემბერში, 1604 წლის ნოემბერში. საქმე იმაშია, რომ სტამბა მაშინ თვითონ ავტოგრაფია არ არსებობს. სტამბა, რომელიც ახალი რამე იყო ესპანეთში, სტამბის თანამშრომლები ექცეოდნენ ხელნაწერს ძალიან თავისუფლად. აი მაგალითად, ერთი რო აწყობდა სიტყვას, მეორე რო აგრძელებდა მუშაობას, თუ იქ სიტყვები ასოები აკლდა, ის ცვლიდა სიტყვას. ამიტომ მკვლევარს ვინც კითხულობდა პირველ, მეორე გამოცემას და მესამეს დაბნეული იყო. ყველაფერი რაც დაკავშირებული ამ წიგნთან არ არის ესეთი მარტივი. როცა იწყებ ლაპარაკს სერვანტესზე,
თვითონ პერსონაჟზე და წიგნზე ისეთი გზნობაა, რომ რაღაცა ცოცხალ ქვიშაზე ხარ, იმიტომ რომ აი რომ ფიქრობ, რომ აი ეს ესეა, მერე აღმოჩნდება, რომ სხვანაირად არის. რო გონია, რომ აი ჩავლი ამ პერსონაჟს და იცი, აღმოჩნდება, რომ სხვანაირია. აი არაჩვეულებრივად რთული ტექსტი არის, ძალიან აწყობილია, ძალიან საინტერესოდ და კიდე იმასაც ვიტყვი, რომ სერვანტესის დროს სიტყვა რომანი საერთოდ არ არსებობდა ესპანურ ენაში, თვითონ სერვანტესი ამბობს mi historia, ჩემი ამბავი. არსებობდა სხვა სიტყვები, cuento, historia, leyenda, სიტყვა რომანი არ არსებობდა. დღეს მივიჩნევთ, რომ ეს არის პირველი ევროპული რომანი. აი აქ შევჭირდები და გამაჩერეთ, თორე ჩემ გაჩერება შეუძლია. მაშინ მე მინდა ხა გადავიდე თხოვ ბატონ ზურაბს როგორც პროფესიონალ მწერალს ამ წიგნზე გითხრას რაღაც ერთი ორი სიტყვა ესე თქვა. მაგრამ მანამდე ერთ პატარა ისტორიას მოიყვებით, ლეგენდა ალბათ უფრო მეტად ანეკდოტივით. ამბობენ რომ ესპანეთის მეფემ დაინახა, მოდიოდა გზაზე ვიღაც ესპანელი, ხელში წიგნი ეჭირა და გიჟივით იცინოდა. მარტო მოდის და გიჟივით იცინის და მეფემ თქვა რომ ან გიჟია, ან როგორც ჩანს დონ კიხოტს კითხულობს, ორი ვარიანტია. რა, თუ წიგნი დონ კიხოტია, მაშინ გიჟი არ არისო. თუ წიგნი არ არის დონ კიხოტი, მაშინ ალბათ გიჟია. ბატონო ზურაბ, გთხოვთ. ხო, ეს მოგესალმებით. კიდევ ერთხელ. ხო, ეს მეგონი ცნობილი ისტორია, მეგონი ფილიპე მესამეზეა ლაპარაკი ესპანეთის მეფეზე. ნაბოკოვი თავის ლექციებში იხსენებს ამ ეპიზოდს, ერთი სტუდენტი დაინახა, რომელიც იცოდა ხარხარებდა. და ეგ კომენტარი იყო აკეთებული. ნუ რა არის შემთხვევით ეს წიგნი? საბატონო ლიან ყველაფერი ძალიან კარგად, ეს არის ევროპული რომანების დედა. ევროამერიკული და უსული რომანი და შესაბამისად ჩვენის სახელმწიფოები ვართ ამ კულტურაზე. ეს არის, ხო, იბებიას იყო მანამდე რა თქმა უნდა, ფრანსუა არაბლეს გარგანჩუა და პანტაგრუელი, მაგრამ დედა ეს არის. და მართლაც წარმოუდგენელი სიცოცხლის უნარიანობის მქონე წიგნია, მართლა სახარების არ იყოს და ბიბლიის არ იყოს და შექსპირის არ იყოს, რომელიც ყველა ეპოქაში აქტუალურად და ცოცხლად იკითხება. რამდენჯერაც არ უნდა გადაიკითხო დონ კიხოტე რაღაც ეპიზოდები დღეს ხარხარე იცინი და გიკვირს რომ ეს ჰუმორი დღესაც ცოცხალია, იმიტომ რომ ისეთი სიტუაცია აქვს შექმნილი თვითონ ავტორს, რომ ეს მოქმედებს. ეხლა თავის დროზე დაახლოებით 30 წლის წინ მე დაუბრუნდი ამ წიგნს. უკვე სულ სხვა თვალით. გეტყვით რატო ეს წიგნი ჩემთვის მნიშვნელოვანი გარდა იმისა, რომ მართლა გენიალური წიგნია ყველა დროის ფანტაზია. ამ წიგნში ხდება ისეთი რაღაცეები 30 წლის წინ მე დავიწყე პოსტმოდერნისტული პროზის კვლევა. ეხლა ამ წიგნის აქტუალურობაზე ვიდაბარებ. პოსტმოდერნისტული პროზის კვლევა, პოსტმოდერნისტულ პროზაში არის ასეთი ფენომენი, რომელსაც ქვია მეტაპროზა. თუმცა პროზა ახდენს თავის თემატიზირებას, თუმცა ავტორი ამბის თხრობის ამბავსაც ყვება. თუმცა პროზა იაზრებს, რომ ის არის შექმნილი, ის არის შეთხსული, ის არის ფიქცია. მას აქვს ურთიერთობა რეალობასთან. გადადის რეალობაში, გადმოდის აქეთ და ასე შემდეგ. თქვენ წარმოვიდგინეთ, აი ეს პოსტმოდერნისტული ილეთი შეამზადა სერვანტესმა 400 წლის წინ. რითი, ნუ, ისე წაკითხავს ყველა გექსონებას, ხო? ეს კაცი ისყრება. აინც თქვათ. ხო, რითი რომ პირველი 8 თავი ამ რომანისა მიდის როგორ, რომ სერვანტესი ამბობს, რომ მე აღმოვაჩინია ვიღაც ჟამთაღწევლის ტექსტი. ძენი ჟამთაღწევლის ტექსტი, რომელიც ამბავს ყვება, ამ შესანიშნავ იდალგოს ამბავს ყვება და ასე შემდეგ. და სადაც მერვე თავში აღწერილია ბრძოლა. როცა დონ კიხოტე ებრძვის ფისკაელს და ისინი აღმართავენ ხმებს და დაახალონ ერთმანეთს და ამ დროს თხრობა ჩერდება. და მეცხრე თავში მიგელ დე სერვანტესი ამბობს, რომ იცით რაო, იმ ჟამთაღწეველმა ბოლომდე არ აღწერაო ეს ყველაფერი. მეც აღარ აქვს არაფერი თქვენთვის სათქმელი. ავკნო, გაუგნებული ვარ. ნუ, წარსულში ამბობს, გაუგნებული ვიყავი. და მე ტოლედოში ვიყავი, რომ ჩემო, ტოლედოს ერთ-ერთ იმაში, უმცროსი ნახე კაცი, იდულობდა ვიღაცისგან რაღაც ხელნაწერებს და ვეულებს, რომ ჩავხედი ამ ხელნაწერებს და ვეულებს და რა ვხედავ? არაბულად არის დაწერილი, მაგრამ მოკლედ აღმოჩნდება ახალი წყარო დონ კიხოტის ამბის, ვინმე მორისკო, მავრი, სიდ აჰმედ ბენინხალი, რომელიც არაბულად წერს ამას ყველაფერს, სერვანტესი დაიქირავებს მორისკოს, ანუ გაქრისტიანებულ მავს
აწარგმნილებს ამას ყველაფერს ესპანურად და აგრძელებს წერას. ეს როგორი ხერხია? ანუ ის არ არის ავტორი, სერვანტესის ვიზო. ეს არის ვიღაცის შექმნილი ტექსტის გადმოცემა. შემოტანა. ეს გრძელდება მთელი რომანის განმავლობაში და მეორე ტომში შემოდის კიდე ახალი ავტორი. ჩვენ გვაქვს სერვანტესი, ჩვენ გვყავს ის ავტორები პირველი ბათალონის აღწერა, გვყავს სიდახმედ ბენიხალი და უსწრებ ჩდება მეორე ტომის დასაწყისში, რომ ვიღაც აბელიანედან წერს თავის რომანს დონ კიხოტეს. ეს აბელიანედა რეალური პერსონაჟია, რეალური პიროვნებაა, როგორც ითვლება მეორე ტომის შესავლიდან სერვანტესისგან, რომელიც წერს დონ კიხოტეს და ეს არის ყალბი დონ კიხოტე. და ხდება ისე რომ აპოკრიფივით არის რაღაც. რა? აპოკრიფივით არის რაღაც. აპოკრიფის არ არის, ის კაცი სრულუფლებიანი ავტორად მიიჩნევა და ეს ნაწყენია სერვანტესი იქაზე, რა ქნა. ეს რა გამიგეცა? ვინ არის ეს? თუმცა იქაც კიდე ცალკე საუბრის თემა ვინ იყო ეს აბელიანედა. მართლა ეგ იყო თუ თვითონ სერვანტესმა ხო არ დაწერა თვითონ ეს მეორე ტომი. ანუ ეს მისტიფიკაციები ძალიან ინტენსიურად მიდის რომანში. ძალიან რთულ ზონეზე, იმიტომ რომ მეორე ტომში პერსონაჟები კითხულობენ პირველ ტომს, დონ კიხოტეს. ესმით? მეტიც თვითონ დონ კიხოტე, რეალური დონ კიხოტე ხდება იმ ყალბი დონ კიხოტეს ერთ-ერთ პერსონაჟი. იმასთან აქვს ურთიერთობა. ანუ გესმენთ რა სქემა რთული, ჩახლართული 400 წლის წინ დაწერილ რომანში. რეალური ავტორი სერვანტესი, ფიქციური ავტორი სიდახმედ ბენიხალი, ჭალებში რეალური დონ კიხოტი და აქეთ ფიქციური რეალური ავტორი აბელიანედა და ფიქციური დონ კიხოტი აბელიანედის მიერ დაწერილი და აი ამას ყველაფერს რეალური დონ კიხოტი ბარსელონას ციგნის მაღაზიაში კითხულობს. ამოიღებს და კითხულობს ამ ყალბს. და მეორე კიდე პერსონაჟებს ეხება და ასე შემდეგ. ეს არის ის, რაზეც დამყარებულია მთელი პოსტმოდერნისტული პროზა, ორხესით დაწყებული. იტალო კალვინოს ჩათვლით. და ამაზე გაიზარდა ეს ლიტერატურა. ეს არ ყოფილიყო არც ნაბოკოვი იქნებოდა. თუ ბორხესა აქვს შესანიშნავი ესეი თარული მაგია დონ კიხოტის აცეს პრინციპი აღწერილია ძალიან კარგად, სადაც იგი ამბობს, რომ თუ კი ესე იგი შექმნილი პერსონაჟების ცხოვრებას კითხულობენ რეალური პერსონაჟები იქნებიან შექმნილი პერსონაჟებად, იქნებ ჩვენს ვიღაცის შექმნილი პერსონაჟები. აი მატრიცის მომენტი მაშინაც გადაერევა. ეს რომანი ამითაა უკვდავება. თუ ყველა ეპოქაში იგი ჯდება თავისი როგორც სტრუქტურით, როგორც მისტიფიკაციებით, ამავე დროს როგორც საოცარი ემოციური დამოუკიდებლობით, რომელიც ამ რომანში ეშადება. მაქვს კიდე ერთი წუთი რომ დავამატო ამ ჩემ მონარქეთს ამ შემთხვევაში. გინათ ეხლა, გინათ მერე. ხო კი ბატონო, მაშინ მერე გავარცხოთ. მაშინ მე ხა იყოს მინდა ხო ერთი-ორი სიტყვა თქვას ეპოქაზე. ეს ის ეპოქაა პრინციპში, როცა ესპანეთი ჯერ კიდევ არის ძალიან ძლიერი სახელმწიფო და მდიდარი იმპერია და შემთხვევითი არა ალბათ რომ ამ პერიოდში გაჩნდნენ ცნობილი ესპანელი მწერლები, არა მხოლოდ სერვანტესის სხვა შორის, ну სერვანტესის ნაირი ხარ არავინ არა ამ სოფლიოში, მაგრამ მაინც გაჩნდნენ მაშინ ესპანეთში სხვა ავტორების როგორც ცნობილია და სერვანტესის სიცოცხლეშივე იწყება ესპანეთის იმპერიის დაცემა. მოიხსენებათ ესპანეთი მაშინ მარცხდება ინგლისთან, უძლეველი არმადა ჩაიძირება ინგლისის სანაპიროებთან, მაგრამ იმ პერიოდში რამდენიმე წელიწადი მაინც 10 წლეული მაინც ინარჩუნებს ძლიერებას. და ყველაფერი ამას უყურებს თავის თვალით სერვანტესი, ეს ძალიან საინტერესოა. ხო ვიკო. გამარჯობათ. როგორც უკვე ახსენე, ესპანური არმადა ჩაიძირა, თუმცა ეს არ არის ერთ-ერთი პრობლემა მაშინდელი ესპანეთის იმპერიის დონ კიხოტის გამოქვეყნების დროს ქვეყანაში ჟინვალებს შავი ჭირი, ესპანეთის მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი მოიცვა ამან და დაიღუპა და ასევე ეკონომიკური პრობლემები აქვს, ინფლაცია და ასე შემდეგ. თუმცა ამის მიუხედავად ეს ხანა ემთხვევა ესპანური კულტურის აღმავლობის და ეგრეთ წოდებულ ოქროს ხანას ესპანური კულტურისა, რომელიც პირველ რიგში გამოიხატება მხატვრობაში. სერვანტესის თანამედროვე იყო ბერძენი მხატვარი, მაგრამ შემდეგ ესპანეთში მაცხოვრებელი და იქაურ კულტურაზე უდიდესი გავლენის მომხდენი ელ გრეკო და ცოტა შემდგომი ეპოქა არის დიეგო ველასკესის. რაც შეეხება ასევე ესპანური
ლიტერატურა განიცდის ძალიან დიდ პროგრესს ამ პერიოდში. სემანტესის თანამედროვე არის ლოპე დე ვეგა, კაცი რომელსაც დაახლოებით 1000 პიესა ჰქონდა დაწერილი და ძალიან გავლენიანი იყო მისი ეს პიესების კომედიური ჟანრი იმ დროის ესპანურ ლიტერატურაში და სერვანტესი არის მემკვიდრეც და პრინციპში იმ შემდეგ დაჩრდილა ის ყველაფერი რაც მაშინ ესპანურ ლიტერატურაში ხდებოდა, თუმცა მანამდე გამოქვეყნა იგივე სელესტინა თუ ტორმესელი ლოსარიო და ეს პიკარისტული რომანები რასაც ქვია რა პიკარო ესპანურად თვალსდებია თაღლითი ავანტურისტი ანუ და ამ ტიპის პერსონაჟებზე რომანები იწერებოდა მაშინ ესპანეთში და ის პრინციპში ვახსენებთ რომ ჩვენც გვაქვს ამ ჟანრის ერთი ნაწარმოები ქართულ ლიტერატურაში კვაჭანტიაძის გულისხმობს რაღაც პარალელების გავლება შეიძლება აქ როგორც უკვე ახსენეთ ანუ დონ კიხოტი არის საეტაპო ნაწარმოები საერთო მსოფლიო ლიტერატურის ისტორიაში და აქედან იწყება ახალი ტიპის ნაწარმოების რომანის დაბადება და ეს ამბავი თვითონ ტექსტშიც არის ძალიან დიდ სტატურად და მაღალმხატვრულად ქვეყნებული და გამოთქმული იმას გულისხმობს რომ დონ კიხოტი თავარი პრობლემა რა იყო ხო გააგიჟა ის სარაინდო რომანებმა და დონ კიხოტი პერსონაჟი გააგიჟა აფოსონ კიხანა ამ რომანებმა და დონ კიხოტი წიგნი არის შემდგომი ეტაპი ასეთი ტიპის ლიტერატურისა სარაინდო რომანებს გულისხმობს ხო შუა საუკუნეების ში პოპულარული სტილი იყო ეს უნივერსალური სიუჟეტი ეგეთი ქონდა რომ რაინდი იყვარებს ვიღაც დიდგვაროვან ქალბატონს რომელიც მიერ მოცემული დავალებას უნდა შეასრულოს და წავიდეს რაღაცა საგმირო საქმეების ჩასადენად და დონ კიხოტი თვითონ ნაწარმოებშივე უარყოფს ამ სარაინდო რომანების რაღაცნაირ დასასრულს წერტილს უსმამს მას როგორც ლიტერატურულ მიმდინარეობას და იწყება ამ წიგნით რაღაც ახალი იგივენაირი აი რომანი რასაც ქვია რა დღეს თანამედროვე რომანი ამ ძალიან საეტაპო წიგნი არის და რა მინდა გვქვა მე მგონი რომ სარაინდო რომანი ხუმრობა არ იყო რა მაშინ ბესტსელერი იყო ყველა ან რაღაცა იმიტომ საოცრე დონ კიხოტს თავისი ბიბლიოთეკა ამ რომანებით რომ იბეჭდებოდა თავისი ფრიქველები იწერებოდა და დიდი მანია იყო ამ სარაინდო რომანების და დონ კიხოტმა დაასრულა ეს მანია და დაუდო სათავე რაღაც ახალი სტილის ლიტერატურას. გიორგი, რა მინდა გქო ახლა შენ იგოს ისე გაათიცნობ რომ მე მგონი გააგრძელეთ მის თემას ჩვენვირად. თან მithumetes მწერლების შვილიშვილი ხარ შენ. ნუ ძალიან საინტერესო იყო, ძალიან სიამოვნებით გისმენდით, ძალიან ბევრი რაღაც ვიფიქრე. და პირველ რიგში გამახსენდა მე თქვენ როგორ გავიცანი პირველად დონ კიხოტე მე ვსწავლობ ცოტა ხანი ესპანურს და მე მომიტევეთ მე შეადვასე დონ კიხოტი ვაიზულებ ხოლმე ჩემ თავს რომ რაღაც შეცდომით აღარ ვქვა. პირველ რიგში რაც მახსოვს არის რომ მე მყავდა ერთი ქართულის მასწავლებელი სკოლაში რომელიც ზოგადად არ იყო ძალიან განსხვავებული სხვა ქართულის მასწავლებლებისგან, მაგრამ გთხოვა ერთხელ რომ ისაც საფულში გინდათ რა საინტერესო წაიკითხოთ, აუცილებლად წაიკითხეთო ეს წიგნი და რო ვკითხეთ რა რატო ფიქრობ რომ ეს წიგნი უნდა წავიკითხოთ, გითხრა ძალიან საინტერესო რაღაც რომ ეს წიგნი არის ლიტერატურის პერპენდუმ მობილე. ჩვენ მაშინ ისეთი პატარები ვიყავთ რომ არ ვიცოდეთ ზუსტად რას გულისხმობდა და მაინც ავიღეთ წავიკითხე ეს წიგნი და სხვა შორის პირველ წაკითხვაზე იმ ხელა სიამოვნებად ვერ მივიღო ძალიან პატარა ვიყავი და ძალიან გამიჭირდა დიდი იყო ძალიან მაგრამ რაღაც ეპიზოდები დავამახსოვდა ძალიან ცხადად აი წისქვილი და ყველას რაც გვიყვარს და აქედან გამომდინარე მე ნელ-ნელა მივხვდი რას გულისხმობდა როცა თქვა ეს პერპენდუმ მობილე იმიტომ რომ აი რასაც ახლა ბატონი ზურაბიც ზანებდა ანუ იმდენად ბევრი ხერხი და ბევრი ესე თქვაც ლიტერატურული გზა არის დახვეწილი უკვე არა რაღაც მოარული და რაღაც უბრალოდ გამოჩენილი ძალიან ესე ვთქვათ ბაცად არამედ დახვეწილი უკვე ამ წიგნში რომ ფაქტობრივად მთელი იმ შემდეგ ლიტერატურა ეძებს იქ პატარ-პატარა ასე ვთქვათ ამსამუშავებელ ფრთებს რომელთაც მე თავის ასე ვთქვათ შვილებს რაღაცა აჯილდოვებს და აქედან გამომდინარე არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის რომ აი ხა რასაც მე
ფიქრობდი, მაშინ როცა ვკითხულობდი იგივე ბორხეს, იგივე ეკოს მაგალითად, რომელიც ასევე აი აბსოლუტურად იგივე ხერხებით აკეთებს, მაგალითად, ვარდის სახელს, ხო? და ფანტასტიკური ინტერვიუც აქვს, სადაც ხსნის, რატო აყოლინებს ამ ისტორიას სხვას, და იქ რამდენჯერმე ამბობს, რომ სხვადასხვა ტექსტი ნახა, ისე როგორც ეს ხდება დონ კიხოტშიც ფაქტობრივად და რაც არის საინტერესო, იქ ამბობს მახსოვს ეკო, რომ მას ჭირდებოდა ადამიანი, რომელიც მოყვებოდა თავისუფლად, იმიტომ რომ მას ეკოს ძალიან ბევრი რაღაც ბოჭავდა და ამიტომ მოიგონა 10 პერსონაჟი ადვილი, რომელიც მოყვებოდა ისე, როგორც ყვებოდა ჩვეულებრივად და იტყოდა, რომ გაზაფხული შვენიერ დილა გათენდა. ამას უკვე ეკო თავის დამძიმებული პოსტმოდერნული, ასე ვთქვათ, ლიტერატურის შვილი ვეღარ ამბობდა, ეს თავისუფლად და რა თქმა უნდა გაიხსნა ხელები ამიტომ. ეს არის ყველაფერი, ეს არის დამსახურება სერვანტესის და როცა ამ ლიტერატურას გადავხედავთ, აი ესეც გაგვახსენდება ისევე, როგორც ბორხესი. ბორხეს აი ეხლა ჩვენ საუბრობთ იმ დღეს, ძალიან ბევრი საინტერესო მოთხრობა აქვს, მათ შორის ერთი მაგალითად ნანგრევებთან წრეში თუ გახსოვთ, სადაც ადამიანი წერს და ეს იზრდება ძალით ისიზრებს ახალ ადამიანს და ნელ-ნელა რაღაცნაირად ესე იგი იგონებს იმას და მე აღმოჩნდება რომ თვითონ ისიც ვიღაცას დაესიზრებოდეს ხო ზუსტად ის თემა რაზეც ვამბობდით და ის თუ ნავახსენოთ რომ ამავე პერიოდში ხა იგონ კარგად მოყვა ესპანეთის ამბები იმ დროსი ძალიან უცნაურია რომ ორი ფაქტობრივად ყველაზე უფრო წაკითხვადი და განსჯადი ასე ვთქვათ პერსონაჟი იბადება ამ პერიოდში ერთი არის დონ კიხოტე ესპანეთში და ზუსტად ამ ორი წიგნის შუა ან ორი ტომის შუაში გამოდის ჰამლეტი შექსპირის და როგორც ჩანს იყო რაღაც ამ პერიოდში განსაკუთრებული რამაც უბიძგა ამ ესეთი პერსონაჟების დაბადებისკენ ლიტერატურას და ძალიან მნიშვნელოვანი მგონია ისიც რომ ეს იმპერიული ასე ვთქვათ რაღაცნაირი პერიოდი როცა ახალი სამყარო აღმოაჩინეს მიისწრაფოდნენ იქ ამერიკიდან რაღაც სიკეთეები მოჰქონდათ რაღაც ახალი ამბები გაიხსნა დააბრუნდა ეს ძველი მეკობრეობის ამბებიც ასევე ყველაფერი ერთად და როგორც ჩანს ამან იმოქმედა ყველაფერი იმაზე რომ რაღაც პოსტმოდერნული ამბავიც დაიბადა და გაჩნდა ესეთი ორი ძალიან საინტერესო პერსონაჟი ერთი დონ კიხოტე ადამიანი რომელიც გარდა იმისა არის ძალიან საინტერესო სიკეთის განსახიერება ხო რაღაც თვალსაზრისით აი პირველადი სიკეთის რომელიც ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია რომ არსებობდეს ჩვენ სამყაროში და ასევე ჰამლეტი ადამიანი რომელმაც ძალიან გავს ყველა ჩვენგანს იმიტომ რომ არაფერი პრინციპში არ იცის კი რაღაცებს ეუნებიან მაგრამ ის ამბებს იმ ამბებსაც ბოლომდე არ ეუნებიან და არის ფაქტობრივად ისე უცოდინობაში როგორც ჩვენ და მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამ წიგნს ხანდახან დაუბრუნდეთ ხოლმე და შეიძლება ჩვენთვისაც აღმოჩნდეს რაღაც პერპენდუ მობილე და რაღაც მოქცეს ახალი ძალა მოძრაობის ახალი რაღაც შექმნის და მე მგონი ეგ არის ძალიან საინტერესო. ჰამლეტი რა ხანახსენე საინტერესო ჰამლეტშიც არის ანალოგიური ხერხი იქ დგამენ პიესას სადაც გათამაშებულია სწორედ ის რაც მოხდა მანამდე როგორ წამლავენ მეფეს. და სხვაშორის ბორხეს ამაზე სწორედ ასევე ნათქვამია ბატონო ზურა რა თავის ესეში ერთ-ერთ მოთხრობაში თუ ესეში. აგული მაგია დონ კიხოტში და ჰამლეტი. ხო, ზუსტად, კი, ნამდვილად ესეა. მე რა კიდე რა მინდა თქვა ახლა როცა ვლაპარაკობთ ამდენს ერთ-ერთი საიდუმლო ამ წიგნის მე მგონი არის ის რომ ადამიანები რა თქმა უნდა ყოველთვის ცდილობენ რომ თავისთავად გაიგიონ პერსონაჟებთან და ყველა შეუძლია ალბათ თავისთავად რაღაც დოზით გაიგიოს რა თქმა უნდა დონ კიხოტთან. იმიტომ რომ ჩვენ ხანდახან ვცდილობთ ალბათ ყველანი ზოგჯერ რაღაც რეალობიდან მოწყვეტას, პარალელური რეალობის შექმნას, უფრო კარგის. ყველას ყავს შეიძლება ჩვენი დულსინეა, რომელიც წიგნში როგორც ცნობილია არ ჩანს. ნათქვამია რომ მეზობელ სოფელში ცხოვრობდა გლეხის ხალი ალდონსა და სწორედ რომელსაც ყვარობდა თავის დროს დონ კიხოტე და მასზე დააბუზნა თავისი ოცნებები. იგი აქცია დულსინეა. რა მინდა ვთქვა, ეს არის წიგნი, აი ცოტა უხეში პარალელი შეიძლება გამომივიდეს, მაგრამ დღემდე მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული სიმღერად რჩება ფრენკ სინატრას My Way და ძალიან ბევრს უყვარს ამ სიმღერის შესრულება. გულისხმობ არა მომღერლებს, არამედ ჩვეულებრივ ადამიანებს. ყველას უნდა რომ ეს სიმღერა იმღეროს, რომ ყველას მიაჩნია რომ ეს მასია დაწერილი და ყველას თავისი way აქვს, თავისი გზა აქვს ცხოვრებაში. ნუ უხეში პარალელია აბატიეთ და რა მინდა თქვა, აბა ყველას თავის დონ კიხოტი ყავს, მოდი ესე ვთქვათ. არა მხოლოდ ცნობილ მწერლებს, იგივე დოსტოევსკის, ბორხეს თუ ნაბოკოვს, ყველა ადამიანს ვინ წაიკითხე ეს წიგნი, ამ ფილმი მაინც ნახა რომელიმე, ყველას თავის დონ კიხოტი ყავს ჩემი აზრით. კამოდონლია აი ეს რას ნიშნავს კიდე რომ ყველას თავის დონ კიხოტი ყავს თქვენ ყავთ თქვენ დონ კიხოტე ეს მინდა გითხოთ მე ერთხელ ვკითხა ერთმა სტუდენტმა რომ შეხვდეთო დონ კიხოტეო იმეგობრებდითო დონ კიხოტესთან და მე ვთხარი არაკორექტული ის არის შეკითხვა იმიტომ რომ კი გასაგებია რომ ადამიანი ყოველთვის თავის თავს წარმოიდგენს რომ
რომელიმე ლიტერატურული გმირი არის რეალურად არსებული ადამიანი და იმასთან უნდა იმეგობროს, ამ შეკითხვაზე ვერ გიპასუხებთ, იმიტომ რომ არასოდეს არ შემიხედია ამ კუთხიდან დონ კიხოტესთან ვიმეგობრებდი თუ არა, მე სხვა მინდა ვთქვა. აი იქ ნახსენები იყო ოქროს ხანაზე, იმიტომ რომ ნახსენები იყო პიკარესკული რომანი და კიდევ ლაპარაკი არის იმაზე, რომ სერვანტესმა შექმნა ახალი ჟანრი. საქმე იმაშია, რომ სერვანტესმა არაფერი ახალი არ შექმნა. სერვანტესმა გამოიყენა ყველა ის ლიტერატურული ჟანრი, რომელიც არსებობდა მის დროს. სერვანტესი არის უფრო რენესანსის მწერალი, ვიდრე ბაროკოსი. მოგეხსენებათ ოქროს ხანა, 2 საუკუნეა და 2 მთავარი მიმდინარეობა, ესე ვთქვათ, რენესანსი და ბაროკო და ესპანეთში ყველაფერი ბევრად უფრო გვიან ხდებოდა, ვიდრე სხვა ქვეყნებში. მაშინ, როდესაც ფრანსუა პირველის სტუმარი იყო ლეონარდო, ეს უკვე მაღალი რენესანსი და დამთავრებული რენესანსი, ესპანეთში წმინდა ტერესა დე ავილას სიტყვებით, ესპანეთი არის გვიან მომწიფებული ხილის ქვეყანა. ყველაფერი ძალიან გვიან ხდებოდა. აი ბოსკანი მაგალითად ძალიან გვიანი მოგზაურა, ისედაც შემთხვევით იტალიაში, ესპანეთი დახურული ქვეყანა იყო პრაქტიკულად. ესპანეთში იყო ინდექსი აკრძალული წიგნების, ესპანეთში თქვენ სტუდენტი რო გამხდარიყო სტუდენტი ან რაღაცა პოსტი რო ქონოდათ, თქვენ უნდა მიგეტანათ ცნობა. de pureza de sangre, რომ თქვენ არ აყავთ ან ბები, ან ბაბუა, ან ძმა, ან ვიღაცა, ან მამა, ან დედა, ან ებრაელი, ან არაბი. ეს ცნობა, ან ცნობის მოთხოვნა გაგრძელდა ლამის მე-19 საუკუნემდე. იმიტომაც იყო, რომ სერვანტესი მეფემ არ გაუშვა ამერიკაში, ორჯერ სთხოვა წასვლა ამერიკაში. არ გაუშვა, უთხრა, სადაც ხართ იქ იყავითო, იმიტომ რომ სავარაუდოდ სერვანტესი იყო კონვერსო. და არა ძველი კასტილიელი. იმ დროისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო ესპანეთში. და პიკარესკა რატო გამახსენდა? იმიტომ რომ სერვანტესის დროს პროზაში, საერთოდ პროზა იყო უფრო დაბალი ჟანრი. ლოპე დე ვეგამ ძვინვარებდა სცენაზე. ლოპე დე ვეგა და სერვანტესი ვერ იტანდნენ ერთმანეთს. სერვანტესი იყო ხანში შესული იმ დროისთვის 50 წლის კაცი იყო ღრმა მოხუცი. იყო ხეიბარი, ცალხელა, უკბილო, პერმანენტულად მშიერი და კინაღამ გაყიდეს სტამბოლის ბაზარში, მონათა ბაზარში. ძლივს გადაურჩა ამას 5 წელი იყო მეკობრეებთან. სერვანტესმა ხოდა სერვანტესის დროს მაშინ თავარი ესეთი ჟანრი რატო დასწინოდა ლოპე დე ვეგა. ლოპე დე ვეგამ ერთ წერილში კიდევაც დაწერა, რომ სულელი იქნება ის, ვინც წაიკითხავს დონ კიხოტეს და სულელები იქნება ის, ვისაც დონ კიხოტე მოეწონება. იმიტომ რომ ორი ტიპის მკითხველი იყო სერვანტესის დროს. ერთი მკითხველი იყო ვულგო, რომელიც მარტო იცინოდა და სიცილის გარდა ვერაფერი ვერ დაინახა დონ კიხოტეში. და მეორე კატეგორია ეს იყო განათლებული მკითხველი, რომელიც კიდე რაღაცა თვითონ კითხულობდა და არა მარტო უსმენდა. აი მე-18 საუკუნეში მხოლოდ კადალსო ერთ-ერთი ავტორია, რომელსაც კარტას მაროეკას მაროკოდან დაწერილი წერილები ერთ-ერთ წერილში წერს, რომ ესპანელებს აქვთ ერთი წიგნი, რომელიც ყველას ძალიან მოსწონს და ძალიან პოპულარულია, მაგრამ ძალიან დიდი ეჭვი მაქვს, რომ გარდა იმისა, რომ არის სასაცილო და ყველა ერთობა, რაღაცა უნდა კონდეს ისეთი, რომელსაც ყველა ვერ ხვდება. და რა გააკეთა სერვანტესმა, ეს არის საინტერესო. თავარი სამი ტიპი იყო პროზაული ნაწარმოების. პიკარესკული რომანი, პასტორალური რომანი და სარაინდო რომანი. სარაინდო რომანი არაჩვეულებრივად პოპულარული იყო, იმიტომ რომ რაღაცნაირად კონკისტადორებს ისეთ რაღაცები იწერებოდა ამერიკიდან, რომ მოსახლეობას აიგივებდა კონკისტადორებს და აი იმ ჯადოქრებს და იმ რაინდებს სარაინდო რომანებში. პიკარესკული რომანი, დიახ, ამ რომანში არის კვალის სამივე ამ რომანის, იმიტომ რომ თავისი ფორმით
დონ კიხოტე არის პაროდია სარაინდო რომანზე. მაგრამ მარტო პაროდია რო ყოფილიყო სარაინდო რომანზე, დარჩებოდა თავის საუკუნეში, იმიტომ რომ სარაინდო რომანს არავინ არ კითხულობს, არავის არ აინტერესებს, მარტო ვიწრო მკვლევარი შეიძლება დაინტერესდეს სარაინდო რომანით. აი პიკარესკული რომანიც არის, პიკარო მოგეხსენებათ არის თაღლითი, რომლის ამ რომანში მოქმედება ვითარდება ესე ჰორიზონტალურად. გმირი იბადება, მერე იზრდება, მერე რაღაცა ხდება მის ცხოვრებაში, მერე დაბერდება და ასე შემდეგ. აქ არის ამის ელემენტები, ოღონდ სერვანტესთან ერთ-ერთი მომენტი, რომელიც არის არაჩვეულებრივად მნიშვნელოვანი და რატო თავის მშვენიერ მოთხრობაში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მოთხრობა ბორხესის არის პიერმენარი დონ კიხოტეს ავტორი, ეს არის ლამის პირველი პოსტმოდერნისტული ნაწარმოები. დონ კიხოტე იღებს რაღაცა ელემენტებს პიკარესკული რომანის, მაგრამ იქ ერთი გმირი ყვება ამბავს. დონ კიხოტეში არის 600-ზე მეტი პერსონაჟი. აი წარმოიდგინეთ, რომ ავანსცენაზე არის ორი ადამიანი, ორი გმირი, დონ კიხოტე და სანჩო და მათ ზურგს უკან, ესე ვთქვათ, 600-ზე მეტი პერსონაჟი, ანუ ესპანეთის საზოგადოების აბსოლუტურად ყველა წარმომადგენელი, რომლებიც ეს პერსონაჟები მიდიან, მოდიან, ლაპარაკობენ, ჭუბობენ, რაღა ამბავს, ყველა ყვება ამბავს. და ერთ და იგივე ამბავზე ყველას აქვს თავის საკუთარი აზრი. ისე რომ ვერაფრით ვერ ხვდები, სად არის ჭეშმარიტება, იმიტომ რომ ერთი რო იტყვის, რომ ეს დავინახე, მეორე იგივე ამბავს მოყვება სრულიად სხვანაირად. თუ თქვენ გახსოვთ ის ეპიზოდი ლომებთან, თუ თქვენ გახსოვთ ეპიზოდი, როდესაც ის წერს წერილს დულსინეას და ბევრი სხვა ეპიზოდი, ახლა მეშინიერო ბევრი დრო არ წავიღო და გავჩერდა ამ ეპიზოდებზე, მაგრამ აი ეს 600 პერსონაჟი ერთ-ერთი სირთულეა. სირთულე იმაში კი არ არის, რომ ბევრი პერსონაჟია, ბოლოს და ბოლოს დაждები და გამოიწერ და დათვლიან და ჩამოწერ ყველა ამ პერსონაჟს. საქმე იმაშია, რომ არც ერთ პერსონაჟს, თითქმის არც ერთ პერსონაჟს არ გააჩნია მყარი იდენტობა. იმიტომ რომ პერსონაჟი, მაგალითად, სანჩოს ცოლს ხან ქვია ტერეზინა, ხან ქვია ტერეზა, ხან ქვია სანჩინა, ხან ქვია კიდე რაღაცა, უამრავი სახელი აქვს. სულ იცვლება ეს პერსონაჟი. აი, ამიტომ ვამბობ, რომ არის თითქოს აი ცოცხალ ქვიშაზე, იმიტომ რომ ვერაფერს ვერ ყველაფერი აი ჭეშმარიტება ბოლო ინსტანციაში არ არსებობს. ეს რამე არავის არ გაუკეთა. იმიტომ იყო, რომ ლოპე დე ვეგა გაგიჟდა, ლოპე დე ვეგა იყო სერვანტესი უწოდებდა მონსტრო დე ნატურალესა, ბუნების მონსტრი. ისეთი საოცარი იყო, მას შეეძლო 24 საათში დაეწერა 10 სონეტი, 10 პიესა და 10 მოთხრობა. ისე სწრაფად მუშაობდა და ისე არაჩვეულებრივად მუშაობდა, მაგრამ ვერიტანდნენ ერთმანეთს აშკარად გრძნობდნენ, რომ მათ შორის არის რაღაც კონკურენცია. ისეთი სისულელეც კი, რომ საწყალ სერვანტეს ჰქონდა გატეხილი შუშა სათვალის და ლოპე დე ვეგა ყვებოდა სიცილით მთელ მადრიდში დასწინოდა სერვანტეს, რომ შუშას სათვალეს არ აქვსო მოწესრიგებული, სათვალეს ჩატეხილი აქვსო. ამის გარდა აი ეს განსხვავება, იმიტომ რომ პიკარესკულ რომანში არის ლამის რეალისტური აღწერა იმ პერიოდის და აქ არის სულ თამაში. ეს სულ თამაშია მკითხველთან. ეხლა ზურამ რომ თქვა, რომ ავტორის პრობლემა. იცით როგორ არის? აი დასაწყისში ჯერ სერვანტესი ისე შმაკურად აქვს ეს გაკეთებული, რაც თავარია იქნება ოდნავ ქაოტური შთაბეჭდილება, რომ ქაოსია, იმიტომ რომ აი ბისკაელის ეპიზოდი რომ შუაში წყდება, სერვანტესი ამბობს, არ ვიცი მერე რა მოხდა, ბისკაელმა მერე რა ქნა. მერე გრძელდება და ბისკაელის ამბავი სადღაც სხვა ეპიზოდში თავდება. სავარაუდოდ, დიახ, დასაწყისში ახლა ბევრის თქვა მინდა და ამიტომ მეშინ ვარღვევ თანმიმდევრობას, ავტორი დასაწყისში ამ თხრობელი, ისე თქვა. თხრობელი ამბობს, რომ ეს დაიბადაო ჩემ თავში.
მე აგრძელებს და ამბობს რომ ვიღაც აი ესეთ კაცი ცხოვრობდა იდალგო ან ეს ერქვა ან ეს მაგრამ ზოგი ამბობს რომ ერქვა ესა და ეს მე ამბობს რომ არგამასილიას აკადემიკოსებიო თვლიანო რომ ერქვა ესა და ეს მე ამბობს რომ არქივში მე ვნახე ესეთი მონაცემები სავარაუდოდ პირველი 6 თავი სავარაუდოდ სერვანტესი არაპირებდა დიდი რომანის დაწერას სავარაუდოდ ის წერდა ნოველას იმიტომ რომ პირველი 6 თავი არის დამთავრებული ნოველა მაგრამ მე თვითონ ეს დონ კიხოტე რაღაცნაირად თვითონ უკარნახა რომ რაღაც ისეთი დამოუკიდებლობა შეიძინა ამ გმირმა პერსონაჟმა რომ თვითონ დაიწყო დამოუკიდებელი ცხოვრება თავისთავად შექმნა თვითონ თხრობელმა კი არ შექმნა სერვანტესმა კი არ შექმნა თვითონ ვიღაცა იდალგომ გადაწყვეტა ერთშენიერ დღეს რომ მოდი ჩემ თავს შევარქვა ესა და ეს რა დაარქვა თავის თავს კითხველი ამას გაიგებს სინამდვილეში რა ერქვა მეორე ტომის სუბოლოს სუბოლომდე არ ვიცით ვინ იყო ეხლა შემდეგ სამი კი არა სამზე მეტი ავტორი ყავს მაგრამ პლუს კიდე ყველაზე საინტერესო რა არის რომ თვითონ სერვანტესი არის გმირი თავისივე ნაწარმოების იმიტომ რომ ერთ-ერთ თავში ერთ-ერთი პერსონაჟი ამბობს რომ მე რო ტყვეობაში ვიყავიო იქო ერთი ჯარისკაცი იყო რომელსაც საავედრა ერქვა საავედრა სერვანტესმა დაირქვა ეს სახელი მაშინ როცა ტყვეობიდან დაბრუნდა სანამ იყო ტყვეობაში იყო მიგელ დე სერვანტეს საერთოდ ესპანელებს აქვთ ორი გვარი დედის და მამის სერვანტესის წესით უნდა ქონოდა მეორე სახელი დედის არავინ არ იცის დღემდე საიდან გაჩნდა ეს საავედრა ყოველ შემთხვევაში ერთ-ერთ თავში გმირი ყვება რომ მას ყავდა საავედრა მასთან ტყვეობაში იყო ვინმე საავედრა და აღწერს ზუსტად საავედრა ზუსტად იმ ეპიზოდებს რაც მართლა იყო სერვანტესის ცხოვრებაში ეს მომენტიც არის სერვანტესი რო ვახსენე იმიტომ რომ თვითონ სერვანტესი საიდუმლოებით არის მოწული იმიტომ რომ პირველი 20 წელიწადი მარტო ვარაუდია სალამანკაში სწავლობდა იეზუიტებთან სწავლობდა რასაკეთებდა 20 წელი კაცმარისის ერთადერთი დოკუმენტი სერვანტესზე არის დაბადების მოწმობა რომელიც ინახება პატარა ეკლესიაში სანტა მარია ლა მაიორ ალკალა დე ენარესში ალკალა არის დაახლოებით 2.5 საათი მადრიდიდან მანქანით პატარა ქალაქია სადაც არის უნივერსიტეტი რომელიც სისნეროსმა დააარსა სახლი სადაც სერვანტესი დაიბადა მაგრამ ვარაუდობენ ან დაიბადა და ეს რაღაცა დაბადების მოწმობა რომელიც დღეც არ ვიცით როდის დაიბადა იმიტომ რომ ვიცით როდის მოინათლა და ვინაიდან მოინათლა 14 ოქტომბერს სავარაუდოდ დაიბადა სექტემბერში სან მიგელის წმინდა მიგელის დღეს ესეც ვარაუდია ეს ერთადერთი რაც ვიცით დოკუმენტალურად ის არის ცნობილი რომ ოჯახი იმდენ ვალში ვალებში იყო და გადაადგილდებოდა მთელ ესპანეთში იქ აიღებდნენ ვალს მერე სხვა ქალაქში გადადიოდნენ ეს ვიცით ანუ ემალებოდნენ მევალეებს ამის გარდა კიდე ერთი დოკუმენტია საოცარი სადაც მეფე ბრძანებს რომ კაცრად დაისაჯოს მიგელ დე სერვანტესი იმიტომ რომ ჩხუბში მან დაჭრა ვიღაც კაცი ახალგაზრდა კაცი იყო და მაშინ იარაღი ყველას ჰქონდა მაგრამ სასტიკად ისჯებოდა იმ დროს ვინც იარაღი დაჭრიდა ვიღაცა ცივი იარაღით მას ემუქრებოდა მარჯვენა ხელის მოკვეთა სერვანტესი გადაურჩა მარჯვენა ხელის მოკვეთას იმიტომ რომ რაღაცა ბედით და ბეწვზე ვიღაც ქალმა გადაარჩინა გააპარეს ორი გზა იყო ესპანეთში პირინეებით და ზღვით პირინეებით შეუძლებელი იყო ვიწრო ხეობა არის რონსევალის იქა ამიტომ ზღვით გაიპარა იტალიაში ერთადერთი რაც ვიცით რომ მან პლუს კიდე ეს კი არის დოკუმენტი მეფე აწერს ხელს რომ დაისაჯოს და მოეკვეთოს მარჯვენა ხელი და გაძევებული იქნას ესპანეთიდან 10 წლით
ეს ხელი მაინც დაკარგა მე ლეპანტოს ბრძოლაში, მაგრამ ჩვენ დასაბედნიეროდ მარცხენა ხელი დაკარგა და არა მარჯვენა, ამიტომ შეძლო წერა. მაგრამ ესეც სადავო არის, იმიტომ რომ კაცმარიცის ეს სერვანტესი იგულისხმებოდა თუ ვინმე სხვა სერვანტესი. ერთი დოკუმენტი იყოს, როდესღაც რომ სალამანკას უნივერსიტეტში იყო სტუდენტი ფილოსოფია, თეოლოგიას სწავლობდა და ფილოსოფიას და იყო ვითომ ვიღაცამ ნახა მატრიკული. სიტყვა მატრიკული დღევანდელმა სტუდენტებმა არ იციან, მატრიკული მე ვიცი, ჩემ დროს იყო მატრიკული. თქვენ იცით ხო? ეს მატრიკული, მაგრამ როდესაც მეორე მკვლევარი მივიდა იმ სალამანკას არქივში, ის მატრიკული სადღაც გაქრა, ის რომ ვერავინ ვერ მიაგო. ამიტომ აი ეს ყველაფერი, მისი ბიოგრაფია, ეს ტექსტი, სულ ყველაფერი არის ისეთი საინტერესო და ისეთი როგორ გითხრათ, ჩემთვის არის ეს ტექსტი არის რაღაცა თქმობის საგანი. იმდენად მადლობა დროებით, ესე ვთქვათ. ბატონს გავაწყვეტი ეწეღან. გავაწყვეტი ეწეღან აზრივე დაამთავრა. რა, თორნიკე. მე მინდა შევეხმიანო ხალბატონ ლიას, შეიძლება ერთი პატარა დეტალი. დიახ. თქვენ ძანეთ რომ თვითონ სერვანტესი ფიგურირებს რომანში. დიახ. ავედრას არის. სერვანტესის სახითაც ფიგურირებს თუ გახსოვთ, როდესაც დონ კიხოტეს ბიბლიოთეკას აკვალიფებენ. და ამდენ სერვანტესის ციგნი. სიკვდილის წინაც მოიხსენიებს. არა, მაგრამ რა თავარია? დევს თვითონ სერვანტესის ციგნი, გადატეა. არ დაწოვენ. ამბობს რომ აიო დევსო სერვანტესის ციგნიო და ეს სერვანტესიო ჩემი მეგობარი არისო და კარგად ვიცნობ. ცხოვრებაში ისეთი წარე ცხოვრება გაატარაო, რომ დიახ, აი ეს არაჩვეულებრივი შანსი მიეცით, ეს წიგნი კარგად გააგრძელოსო. ამიტომაც ის არ წვავენ. ბატონ ზურაბ. დიახ. თქვენი დონკი. გავთ თქვენ დონკი ხოთი? ჩემი დონკი ხოთი. ისიც რა ძნელია ესე მწერლის და სხვა ლიტერატურული პერსონაჟების ურთიერთობის გარკვევა, დონ კიხოტი იმდენად მრავალწახნაგოვანი პერსონაჟია. მე მაინც ვიტყოდი რომ ის არის ბაროკოს პერსონაჟი უკვე ხალბატონია. კი ბატონო, კი. მანიერიზმის, ანუ ბაროკოს პირველი საფეხურის პერსონაჟი, ის აღარ არის ცალსახად რენესანსული პერსონაჟი, ის არის ამბივალენტური, მრავალმხრივი პერსონაჟი. იქ სიგიჟე და საღიაზრი ერთმანეთში გადადგენ და გადმოდგენ ისე როგორც ისროდა მხატვრობაში, რო აიღოთ ელ გრეკო ან რო აიღოთ ველასკესი, ცოტა მოგვიანებით. საერთოდ მანიერის ახასიათებს ასეთი ამბივალენტურობა და პოლიფონიურობა. დიახ. პოლიფონიური რომანია, არ ვიცი მე, ესეთი პოლიფონიური რომანი მართლა არ ამწერია ბახტინი როგორც ამბობს, რომ აი არსებობს დოსტოევსკის პოლიფონიური რომანი, არსებობს ეს მართლა საოცარი. აი ჯოისის ულისეს შეიძლება შეადარო ეს პოლიფონი. ეხლა თორნიკეს შეკითხვა მე მინდა სულ სხვანაირად შევადრიალო. მე მინდა იცი რა ვთქვა, მთელი ადრე დამიწერია, მაგალითად ეხლაც მინდა გავემეორო. აი წარმოიდგინეთ, მე-17 საუკუნის დასაწყისში ქართულ წერალს რო დაეწერა ნოველა, არ მინდა ორი ტომი, ორტომიანი რომანი, ნოველა რო დაეწერა. იმერელს შემოდგომის აზნაურზე. რომელმაც იმძენი იკითხა ვეფხისტყაოსან. ხო. გადაირია. დაიდგა თავზე გიდელი. აიღო ხმალი, რაღაც მოაჯდა თავის ჯაგდარ ცხენს და წავიდა გვერდით სოფელში, ვინმე ხალი დესპინე, რომ გადაერჩინა ხაჯების ტყუილი. ეს რო დაწერილი იყო 1605 წელს ქართულად საქართველოში. ანუ რომ მოხდარიყო ესეთ პაროდირება ვეფხისტყაოსნის. ჩვენ დღეს ალბათ სხვა ქვეყანა ვიქნებოდით ყოველთვის. აბა. აი ესეთი არის ჩემი დამოკიდე, ჩემი პირადი დონ კიხოტი ეს არის, ესე ვთქვა. ანუ გამოვიდა ქართველი დონ კიხოტი პრინციპში, ახლა აქედან გამომდინარე რაღაც დონეზე. ხო, ნუ ესეთი იქნებოდა რა, არ გამოვიდა სამწუხაროდ. ანუ ესე იგი, თქვენ გამოიყენეთ. იყო თავის დროზე ვეფხისტყაოსნის პაროდირება, დღეს ვეფხისტყაოსანაც წავკითხავთ უკვე აბსოლუტურად და ჩვენი ღირებულებათა სისტემა სხვანაირია. ამაზე მე ვისაუბროთ საინტერესო იდეა ვეფხისტყაოსანზე აუცილებლად იქნება გადაცემა ჩვენ. ბატონო. იკო აქ ბევრი ლაპარაკეთ იმაზე, რაზე დაყრდნობა შეიქმნა დონ კიხოტე და მან რა გავლენა მოახდინა მე ლიტერატურაზე თავის მხრივ დონ კიხოტე. როგორც მკითხველმა გითხარი. ხო, ცხადია რომ ესეთ ეპოქალურ წიგნს სხვანაირად არ შეიძლება არ მოეხდინა გავლენა
დანარჩენ ლიტერატურაზე მაშინ მიმდინარე მოვლენები და სიუჟეტები ყველგან მეორდება. პირველ რიგში ას გამახსენდა ალბათ არის ჰეკლერი ფინის თავგადასავალი მარკ ტვენის კიდევ ერთი ეპოქალური წიგნი სოფლიო ლიტერატურის ისტორიაში. იმას გულისხმობ, რომ არც მას არ აკლია ფანტაზია და რაღაცა გამოგონილი სამყაროში მოქმედება და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ამბავია მან, რომ პერსონაჟები როგორც მეტყველებენ ეს ხას უსვამს მათ გეოგრაფიულ და წოდებრივ წარმომავლობას ორივე ამ წიგნში. კიდევ ასევე ამ საუბრის დროს ქალბატონმა ახსენა, რომ სხვადასხვანაირად ყვებიან ამბავს სხვა პერსონაჟებიდან. ესეც ხალდია, რომ მაშინ გვახსენდება თუნდაც აკუტაგავა უსიერთყეში ან ფოლკნერის ფაული და მძვინვარება, რომ ერთი და იგივე ამბავს როგორც სხვადასხვანაირად აგიქვამენ სხვა პერსონაჟები და საინტერესოა, რომ ესეც კი გვხვდება 1605 წელს რასიმონის კარი უსიერთყეში აკუტაგავა და მე შემდეგ უილიამ ფოლკნერი იგივე ფაული და მძვინვარება და შტამპავიც კი არის 1605 წლის ნაწარმოებში ეს შემდგომ ლიტერატურის დამახასიათებელი ესეთი ელემენტები რო გვხვდება. აი ფოლკნერი ამბობდა, რომ დონ კიხოტეს კითხულობს წელიწადში ერთხელ, რომ არც ერთი წელი არ გამოტოვა და წელიწადში ერთხელ თავიდან ბოლომდე აუცილებლად კითხულობს დონ კიხოტეს. ისე რომ გავლენა იყო წარმოუდგენელი. და მე კიდე რა მინდა ვთქვა, მე მინდა ხაზი გაუსვა კიდე აბსოლუტურად არაჩვეულებრივ ენას. იმიტომ რომ სერვანტესის ენაზე დაფუძნებულია ესპანური ენის ლექსიკონი, რომელიც პირველი ლექსიკონი, რომელიც შეიქმნა მე-18 საუკუნეში, როცა შეიქმნა ესპანეთის აკადემია და ენა არის ძალიან ესპანურ ენას უწოდებდნენ la lengua de Cervantesის ენა. ისეთი მდიდარი და აი მაგალითად ფროიდმა სპეციალურად ისწავლა ესპანური ენა, რომ წაეკითხა სერვანტესი ორიგინალში. და ამერიკის პრეზიდენტი დეკლარაციის დამოუკიდებლობის დეკლარაციის ავტორი ჯეფერსონი თავის 10 წლის ქალიშვილებს დღეში ავალდებულებდა წაეკითხა 10 გვერდი, რომ ესწავლათ ესპანური ენა. ეს ენა კიდე ესპანური სერვანტესის ცალკე კიდე სალაპარაკოა. პლუს კიდე ერთი რამ არის გასათვალისწინებელი, რომ სერვანტესი ისა დონ კიხოტე და სანჩო სამჯერ გადიან მთელი ეს ორი წიგნი არის სამი გასვლა სახლიდან. პირველი გასვლა დონ კიხოტე გადის მარტო. ჩვენ არ ვიცით რა ტრიალებს მის გულში და რას ლაპარაკობს, იმიტომ რომ არავის არ ელაპარაკება, მაგრამ მეორე და მესამე გასვლა პირველ წიგნში არის ორი გასვლა, მესამეში მესამე ბარსელონაში, პირველი ორი ტრიალებს ლა-მანჩაში. მას უკვე ყავს სანჩო. ამიტომ აი აქ უკვე იმ თავიდან, სადაც მას შეუერთდება სანჩო, იწყება მათი გაუთავებელი დიალოგი. და ეს დიალოგები არის ერთ-ერთი არაჩვეულებრივი სიმდიდრე ამ რომანის. უკაცრავად, იმიტომ რომ მაინც მე თქვა. უკაცრავად, დაბლონია ისე გეხმიანები, იმიტომ რომ გესმით ჩემი? მესმის. იმიტომ რომ დრამატურგის დაწერილი რომანი. არ შემდგარი დრამატურგის დაწერილი რომანი. დიალოგებზე აწყობილი წერო. აბა, ლოპემ ისე გაიცოთა. ბუნების აღწერა ძალიან ცოტაა, მაინც-ამაინც. პეიზაჟების აღწერა ძალიან უცნაური ამ დროისთვის. აბსოლუტურად არ არის. ბიოგრაფიებს არ ყვება, არ ახდენს პეიზაჟს, ძალიან საინტერესოა. იმიტომ რომ ლოპემ დაიკავა მთელი თეატრი. სერვანტესს აქვს დაწერილი 6 ინტერმედია, რომელიც ძალიან კარგია და ძალიან საინტერესოა, მაგრამ დიდი წარმატება თეატრში არ ქონდა, იმიტომ რომ არ მიუშვეს თეატრზე. ამიტომ აი ეს დიალოგის ამის გარდა ნუ დაგვავიწყდება, რომ სერვანტესმა იმის მერე რაც დაბრუნდა ჯარი და იმიტომ რომ ჯარისკაცია სერვანტესი და როდესაც დაბრუნდა და სამუშაო არაფერი არ ქონდა და იყო კრეფავი რაღაც აგროვებდა გადასახადებს ხორბალს და ზეითუნის ზეთს არმადასთვის. ამიტომ ვენტა არის ესეთი დავარქვათ პატარა სასტუმრო, სადაც ჩერდებოდა ღამე. ვენტა იყო ორსართულიანი შენობა, დიდი პატიოთი, ეზოთი, იქ შუაში წყალი,
და შეიძლება იქ რაღაცა დაისვენო, დაიძინო და რაღაცა მიირთვა. ამ ვენტაში ხალხი მთელი ესპანეთი მიდიოდა. სერვანტესი მიჩვეული იყო, მას ესმოდა გაუთავებელი ლაპარაკი, გაუთავებელი დიალოგი. აი ეს ერთ-ერთი არაჩვეულებრივი და მომაჯადოებელი რამ მათი არის დიალოგი. აი ერთი დიალოგი არ ვიცი გახსოვთ თუ არა, როდესაც დონ კიხოტე ეუბნება სანჩოს, რომ წერილს გაგატან დულსინეასთან. წერს ამ წერილს, აძლევს სანჩოს და აბარებს რა უნდა უთხრა. სანჩო მიდის, ჩვენ ვკითხულობთ, რომ ის მიდის, მიაქვს წერილი, ცოტა ხანში ბრუნდება უკან და სანჩო დონ კიხოტე ეკითხება რა ქენიო. ვნახეო დულსინეო, მე არის ვრცელი რამდენიმე გვერდი, ვრცელი თავი, სადაც წვრილ-წვრილად ყვება პარალელურად ეს შეკითხვა, პასუხი. რას აკეთებდა, ამას და ამას აკეთებდა, რა სურნელი ასდიოდა, ასეთი და ასეთი. და ბოლოს სანჩოს შეწყვება და ეუბნება, რომ წერილიო არ მიმიტანიაო. დონ კიხოტემ შვიდად ეკითხება, რატო არ მიიტანეო წერილიო? თქვენ ხო არ დაგიწერიათო წერილიო და არ მოგიციათო. მართალია შვიდად პასუხობს დონ კიხოტე. წერილი არ დამიწერია, მოდი ახლა დავწერო. აი ამიტომ ვამბობ, რომ ამ წიგნის წაკითხვა არის თკბობა. ისე მიყვარს, რომ სულ შევილია სერვანტეზე ლაპარაკი. ახლა გავჩერდები. თორე ბერს. გიორგი, ჩვენ გქონდა ლაპარაკი სულ პირველ გამოშვებაში, რომ აი ბორხესი ვახსენეთ იქაც, შენ ახსენე ბორხესის ლექცია, სადაც ბორხესი ამბობს, რომ ყველაზე საინტერესო ადამიანისთვის სიუჟეტები არის სულ რამდენიმე 4. ერთი დაბრუნება, ოდისეა გასაგებია, განძიძიება, ალყა და ღმერთის შეწირვა, ხო? აქ რამდენს ხედავ? სიცოცხლეობა. ეგეც აჩვენებს, რომ ეხლა რაც ახსენეთ დრამატურგიულად, რომ ძალიან საინტერესო წერალია, იმიტომ რომ ფაქტობრივად აშორებს ყველაფერს, რაც არ გვაინტერესებს კითხულს დროს გვაკარგვინებს. პირდაპირ მოაქხოლმე სათქმელი და ამას ძალიან ვაფასებ, იმიტომ რომ მართლაც შეუდარებელია ამ ამბავში და ბორხესის ეს პატარა წერილიც ეს ლოს კვატრო ციკლოს ან 4 ციკლი ძალიან კარგად აღწერს იმას, რომ ესეც აი თუნდაც იმ პერიოდის რომანების კითხველს რა მოეწონებოდა, დიდად არ განსხვავდება ალბათ იმისგან, რაც ჩვენ მოგწონს. და ძალიან კარგად ხვდებოდა ამას ალბათ სერვანტესი, ეს ცოტა კი მერიდება მე რო ვაქებ. მაგრამ ძალიან საინტერესო ეგ დაბრუნებაც ბევრჯერ არის ეს ბორხესის რო ავიღოთ, იმიტომ რომ მთელი ეს ამბავი ხო მოგზაურობაზეა რეალურად, სამი მოგზაურობაა. განძიძიებაც ხვდება, როცა საჭიროა და თავის ღმერთი წავს ამას დონ კიხოტე არის ერთ-ერთი ალბათ ამ ამბავს და დამსა დულსინეაც და ეგეც კარგი ამბავია, რომ ფაქტობრივად თუ დულსინე არ ყავს ცხოვრებაში, ჯობია გამოიგონო ალბათ ესეა და ძალიან ვეთანხმები მაგაში სერვანტეს და ერთი კითხვა მქონდა ბატონ ზურასთან, იმიტომ რომ მე დაახლოებით 10-12 წლის წინ ზუსტად არ მახსოვს როდის, მაგრამ ძალიან პატარა ვიყავ, მე წავიკითხე თქვენი წიგნი. ჯაზის ცხოვრება, ძალიან საინტერესო წიგნი არის. და ვისაც უყვარს მუსიკა, სოციალურ ურჩევლო წაიკითხოს, იმიტომ რომ ბევრი საინტერესო რაღაც არის შიგნით და იქ შევამჩნიე, რომ ძალიან ხშირად ადარებთ ხოლმე მუსიკალურ ნაწარმოებებს, ან მას შესრულების მანერას ზოგიერთი მუსიკოსის, სხვადასხვა ლიტერატურულ მოვლენებს, პოსტმოდერნისტსაც, ავანგარდზე როცა ყვებით ჯაზის და განგარდვას პარტაგრუელსაც ადარებთ. უკეთ ერთი კითხვა მქონდა თქვენთვის აი თვითონ ამ წიგნის წაკითხვა. რომელი ალბომის მოსმენასთან ასოცირდება დონ კიხოტეს წაკითხვა? აი რომელს გავს ყველაზე მეტად? და სხვაებსაც გეკითხებით, შეგიძლიათ გვიპასუხოთ, ვისაც აქვს აზრი. რა გითხრათ, აბა დონ კიხოტეს მასშტაბი ისეთია, რომ მე მაინც ბახის პასიონებს შევადარებ. მათეუს პასიონს, იოანეს პასიონს, აი ეგეთ რაღაცას თვითონ ეს წიგნი პასიონს გულისხმობს. დიახ. კარნავალურ პასიონს გულისხმობს, რა თქმა უნდა. დიახ. კარნავალურ პაროდიულ პასიონს, მაგრამ ეს პასიონი ეს ნებაა ეს. და ამიტომ ბახის პასიონები ამ შემთხვევაში ყველაზე კარგად მიეშადა. დიახ. მე მგონი გაგეცით. მე თავ შეიძლება ჯანმრთელი კითხვა. კიდე შეიძლება. თუ ჯაზი კიდევ მაინც კოლტრეინის ელავს უბრინ დაუძო, მაგრამ ისეთი მასშტაბი არ არის კოლტრეინის, როგორც აი ეს ორი პასიონი რომელიც მოგეხსენებათ, დონ კიხოტე არის ეკრანიზებული. ქართული ვერსიაც გვაქვს, კახი კავსაძე, ჩემი აზრით ჩვენი რა განსახიერებს
და დაუვიწყარი მისი დადეკ, აი ეს შეძახილი, ამ შეძახილით კვდება სხვა შორის ფილმში. იყო საბჭოთა რუსული ეკრანიზაცია, შვარცი იყო სცენარის ავტორი, საკმაოდ საინტერესო ავტორი, შვარცი ჩემი აზრით, მან დაგვიტოვა რამდენიმე მის სცენარებზე დაიწერა, პიესებს დაიწერა, შეიქმნა კარგი ფილმი, მათ შორის ჩვეულებრივი სასწაული, აბიკნავენით შუდო და ძალიან ცნობილი მიუზიკლი, სადაც ამერიკული, სადაც დონ კიხოტს ანსახიერებს ლიტერატურული და ასევე იქ ჩანს ალდონსა, ანუ დულსინეა, ანუ ალდონსა ეს მეძავე ქალია ამ ფილმში და დულსინეაც უწოდებს მას ჯიუდად დონ კიხოტი, მას თამაშობს სოფი ლორენი და ეს მიუზიკლი ძალიან საინტერესო იყო იმ დღეს მე და ბატონ ზურაბს ქონდა მიწერმოწერა საუბარი ამაზე და საქართველოში დაიდგა და მე იქიდან ბუნდურად მახსოვს ძალიან დონ კიხოტს მეგვინე დუხუცესი ანსახიერებს და ლევანთაძე სანჩოს და მღერიან ერთად ზუსტად იგივე სიმღერაც რაც ამ ფილმიდან ლამანჩელიდან არის. ანუ მიუზიკლის გაკეთა ამ წიგნზე ძალიან საინტერესო ხა ალბათ დონ კიხოტის ეკრანიზება სრულყოფილად შეუძლებელია ჩემი აზრით, მაგრამ მოდი ესე ვთქვათ რაღაცა ზოგიერთმა რეჟისორმა რაღაც შეძლო, რაღაც გადმოსცა მაინც. თავადონ ლიან გითხრა რომ არ შეუძლია და მეთანხმები აბსოლუტურად მესმის მის არაესპანურად ინგლისურად სიმღერა ეს რა თქმა უნდა ალბათ რთულია მესმის აბსოლუტურად, მაგრამ ფერნანდო რეის მონაწილეობით გენახავთ ფილმი დონ კიხოტის. აი ფერნანდო რეის მონაწილეობით ფილმი ვნახე, საკმაოდ კარგია, ჯერცეთი იგჟღერს ტექსტი რაც თავარია, იმიტომ რომ ჩემთვის აქ თავარია ტექსტი და რაღაცა ბუნებრივად კარგად არის მოთავსებული ამ თავის სივრცეში და სამყაროში. რაც შეეხება ქართულ ვარიანტს, რა თქმა უნდა, ვიცი რომ არსებობს და კახი ძალიან მიყვარს და კარგი მსახიობია, მაგრამ ამაზე არაფერს არ ვიტყვი, იმიტომ რომ საერთოდ ვერ აღვიქვავ სანჩოს და კახის და ქართულ ვარიანტს და ინგლისურად ხა სრულიად წარმოუდგენელია ჩემთვის, იმიტომ რომ არც ლიტერატურას და ამას უბრალოდ პრინციპულად მე დიდი მადლობა თქვენ გამომიგზავნეთ ეპიზოდი მისი რა ქვია, მაგრამ მაინც ვიგაცურეთ რომ ნახოთ. ცოცხალი თავით არ ვნახავ, იმიტომ რომ რა ქვია ძალიან კარგი მსახიობია და ძალიან მომწონს სოფი ლორენი, მაგრამ დულსინეა არსებობს. იმიტომ რომ ის შექმნა დონ კიხოტემ და ფიზიკურად სოფი ლორენი თავისი სხეულით, თავისი ტაკოთით, თავისი მკერდით, თავისი სილამაზით, თავისი ყველაფრით. აი, ყველაფერი შემიძლია წარმოვიდგინო, ოღონდ არა დულსინეა, რომელიც თანაც არსებობს და თანაც არ არსებობს. აი, რუსული ფილმი კოზინცევის ბუნდოვნად მახსოვს და მე მგონი არ იყო ცუდი. საერთოდ რუსული თარგმანი ლიუბიმოვის და სმირნოვის ძალიან მომწონს. აი ჩვენ საიდან ვიცი დონ კიხოტის ამბავი თავის დროზე პეტრე დიდი რომელიც იყო საფრანგეთში გობელენების ძმები გობელენების მანუფაქტურაში მას შემთხვევით დაინახა ესკიზი ერთ-ერთი გობელენის უცნაური ორი პერსონაჟი იკითხა ვინ არიან უთხრეს რომ ეს არის რაღაცა ესპანური რომანი მაშინ ესპანეთთან არავითარი კონტაქტი რუსეთს არ ჰქონდა დაახვია ეს ესკიზი ჩამოიტანა მოსკოვში თუ პეტერბურგში, სადაც ჩავიდა და ბრძანა რომ ესე იგი ეთარგმნა. თარგმნეს ფრანგულიდან, ის ფრანგული ვარიანტი იმდროინდელი იყო ძალიან ცუდი, იმიტომ რომ ფრანგმა თარგმნელმა თავის თავს მისცა უფლება რომ როგორც უნდა და ესე დაეწერა და ისე ჭრადაკერა როგორც მას ესიამოვნა, ეს განთქმულია, ამიტომ მარტო მე-20 საუკუნის დასაწყისში, მე-19-ის ბოლოს და მე-20-ის დასაწყისში სმირნოვი და მე ლიუბიმოვის თარგმანი არის შესანიშნავი, ძალიან მომწონს და მე ითარგმნა ქართულად. პირველი ავალიშვილის თარგმანი არის რუსული ენიდან თარგმნილი და მე ბატონმა ბაჩანამ ჩაიდინა ეს გმირობა და თარგმნა. რო გითხრათ რომ ყველაფერს ვეთანხმები, რომ არის რაღაცა პასაჟები, რომელიც დიდ პატივცემ ბატონ ბაჩანას და უზარმაზარი საქმე გააკეთე, მაგრამ რაღაცეები ცოტა არ იყოს მეჩოთირება, სადაც იკარგება ნიუანსი, თუნდაც აი სულ ნუ არ აქვს მაგას მნიშვნელობა, ახლა ჩვენ არ გავარჩევთ და ეს ჩემი საქმე არ არის აქ თარგმანის გარჩევა, თუმცა რომ ესპანურში სწავლის ამ გადაცემის მერე.
არა, იცით რა, ყველას შეუძლია მითხრას, რომ აიღე და შენ თვითონ თარგმნე. ამიტომ თარგმანზე ვერ გავდედა ვერაფრის თქმას, უბრალოდ ამას კი ვიტყვი, რომ ერთ-ერთი სიმდიდრე ესპანეთის არის ეს რომანი და მისი სრულიად არაჩვეულებრივი ენა. იცით რა, აი მაგალითად მე ყოველი ფრაზა მე იმდენჯერ მაგ წაკითხული, მაგრამ აი ჩემი კოლეგა მადრიდის უნივერსიტეტში მეუბნებოდა, რომ ის რა ქვია 200 ჯერ წავიკითხეო და 200 მერჯერ რო ავიღე წიგნი ხელში, ისეთი რაღაცები აღმოვაჩინე, რომ არ ვიცოდიო თურმე და მე მაგალითად აი ყოველი ფრაზა, აი დავუშვათ ესეთი ფრაზა სანჩო ეუბნება, რომ ძაღლის ყეფა მესმისო და დონ კიხოტე პასუხობს los perros ladran, eso significa que nosotros cabalgamos. Რახან ძაღლი ყებს, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ მივაჭერებთ. და ეს ისეთი მშვენიერი ფრაზა, თუ ძაღლი არ ყებს, ეს ნიშნავს, რომ არც მე ვარსებობ, არავინ მე არ ვმოძრაობ, სადღაც ერთ ადგილას ვარ და უძრავად ვარ და რახან ძაღლი ყებს, ეს ნიშნავს, მე მიხარია, იმიტომ რომ მე წინ მივდივარ. Nosotros cabalgamos ეუბნება დონ კიხოტე. ყოველი ფრაზა, ყოველი მონაკვეთი არის რაღაც არაჩვეულებრივი. და ძალიან არ ვიცი, აი მასე რა ქვია, სოფი ლორენზე და პიტერ ოტულზე გთხოვთ მაპატიოთ, მაგრამ ვერაფერს. არა, გასაგები. ბატონ ზურაბს რაღაც თქვა უნდა და მე არა, უბრალოდ ისე. ალბათ მიას ასმინა ვიყვე. ეხლა ყველა ეპიზოდი აქ შეიძლება წაიკითხო ძალიან მრავალშრიან ამბავს. შეიძლება წაიკითხო ამ კაცის სიგიჟის დონეზე, თუ სხვა რაღაცების დონეზე, მაგრამ ნუ რაღაცებს ისეც გიტოვებს, გასააზრებლად ეს კაცოთი აი ცნობილი ეპიზოდი როცა ფლაგელანტები ძმები მოდიან და შობლის განსაკება მოაქვს და თუ დაეტაკება გაათავისუფლეთ ეს კეთილშობილი კალბატონი. ანუ ეს ხო შეიძლება ამის ინტერპრეტაცია გააკეთო, რომ მოუწევს, რომ გაათავისუფლოთ რელიგია თქვენი დოგმებისგან და თქვენი რაღაც სიტყველეებისგან. დატოვეთ რელიგია როგორც წმინდა, ინტიმური და მისტიკური სასწრაფო. ხო გაძლევს ეგეთ ინტერპრეტაციის საშუალებას ეგეთი სცენარი რა. საოცარი წიგნია. აი მუსიკს დაუბრუნდეთ, ხო თორნიკე? კი ბატონო, თუ გინდათ სიამოვნებაა. არა, ამის არა, შეკითხვა იგა, ხო მუსიკი. არა, ეს ვახსენე. როგორც მე ეხა ერთ რამეზე დავფიქრდი კიდევ, ჯერ ერთი რომ იმედი მაქვს და ეჭვი მაქვს რომ გადაცემის შემდეგ ქალბატონ ილიას წყალობით ბევრს ესპანური სწავლაც კი მოუნდება ამ მხოლოდ ამ წიგნის გადაკითხვა ან წაკითხვა და ეხლა ერთ რამეზე დავფიქრდი კიდევ მე მაქვს ჩემი საყვარელი ფილმი გახლავთ კასაბლანკა და დაკვირდებული ვარ რომ ეს არის მე მგონი ყველაზე უფრო ციტირებადი ფილმი სხვა ფილმებში ძალიან ბევრ ფილმში საუბრობენ კასაბლანკაზე პერსონაჟები არჩევენ და დონ კიხოტის მე მგონი რაღაც ანალოგიურია ამ ხრივ. ნუ წიგნი თავისთავად, წიგნები უფრო მაღლად გასაბადული ფილმები ხო? დონ კიხოტზე ძალიან ბევრ საუბრობენ სხვა წიგნებში, ხო? აი ესეც კიდევ ერთ-ერთი გამოჩნდა მე მგონი ამ წიგნის თავისებურება, უნიკალურობა. ასეც ამდენს ხო ჰამლეტზეც კი. და იმისა რომ საუბრობენ ამ წიგნზე, იმდენად დიდი გავლენა აქვს საერთოდ სოფლიო საზოგადოებაზე, რომ ტერმინები დამკვიდრა ყოველდღიურ ხმარებაში, ხო ლექსიკაში. აი უკვე დონ კიხოტს უწოდებენ. თუნდაც ქალის სისხლთან ბრძოლა, ისეც სხვა მიღებულია უბრალოდ ყოველდღიურ საუბარში, ხო? დიდი ხელა გავლენა აქვს ამ წიგნს. ვაშორის დავინახე ფონზე ახლა შენთან დონ კიხოტის წიგნი და ქალბატონი ახსენა კიდევ რომ პერსონაჟი გაექცა ავტორს, დონ კიხოტი გაექცა ავტორს, ნუ ძალიან იშვიათი შემთხვევა, ერთ-ერთი მაგალითად ჩემი აზრით ანალოგია მსგავსი რომ პერსონაჟი გაექცა ავტორს კონტროლიდან არის შერლოკ ჰომსი რომ გაექცა კონან დოილს, ხო ამაზე ჩვენ ვისაუბრებთ გადაცემაში. მოკლედ თუ რამეს დაამატებთ კიდევ გადაცემის ბოლოს შევაჯამოთ. კარგი პერსონაჟები ყოველთვის გაურბიან ავტორებს. და ავტორებს შეგვიძლია ავტორებზე უფრო მეტად მე. არა თქვენ ალბათ გახსოვთ რომ როდესაც ბალზაკი ძალიან ცუდად იყო და ლამისკდებოდა ბოდვაში სთხოვდა რომ აი ეს ექიმი მომიყვანეთო ის ექიმი თავის პერსონაჟს
ასახელებდა. რა მინდა ვთქვა კიდე იცით, ამასთანავ ზამთარში თუ ამასთანავ რომ ვამბობ, შეიძლება რამდენიმე თვის წინ Facebook-ზე სან-სალვადორში მყავს მეგობარი, ვისთანაც ერთად ვიყავი სანტიაგოს უნივერსიტეტში და ამ სან-სალვადორის გვერდზე ვიყავი. შესუძლია უცბად დავინახე დონ კიხოტი აბსოლუტურად არაჩვეულებრივი პატარა რაღაცა ყუთში გამოცემა დონ კიხოტის ძველი და ისე აღფრთოვანდი რომ დავინახე ვიღაცა ყიდდა ხო და მივწვდი იმ სან-სალვადორს და დავრეკე სან-სალვადორში მივა აი ამ ვიღაცა ახალგაზრდა კაცი რომელიც იყო ერთ ჩვეულებრივი სან-სალვადორელი კაცი რომლის პროფესია იყო ძაღლების მწვრთნელი ხო და მე ვთხარი ეს რა არის მეთქი თქვენ გაქვთ დონ კიხოტე დიახო ესო ბაბუაჩემის რაღაც დონ კიხოტე არისო და გავყიდეო უკვე რას აბძანებთ მეთქი და აი უკვე გაიყიდაო რამდენად გაყიდეთ მეთქი და $100 უი რას ამბობთ მეთქი და მე ეს ბიჭი მკითხა საიდან ახართო მე ვთხარი რუკაზე დახედეთ მეთქი სად სან-სალვადორი და სად მე მეთქი აი ეს შორს და ველაპარაკები ამ ბიჭს Facebook-ით და მე დავინტერესდი და ვკითხე რა თქვენ რას ფიქრობთ მეთქი დონ კიხოტეზე და იმან გაკვირვებით მითხრა არა მე არ წამიკითხიაო და მაკვირვებსო რომ თქვენ ესე აღელვდით ამ დონ კიხოტეზე მაგრამ ბაბუაჩემიო ხელიდან არ უშვებდა სულ ხელს შეიკიდა და გამახსენდა რომ სამხრეთ ამერიკაში მინახია ახალგაზრდები ვისაც ჰქონდა ტატუირება ხელზე მკერდზე დონ კიხოტესი ანუ ეს არის რაღაც არაჩვეულებრივი მაგალითი პერსონაჟის რომელიც სრულიად დამოუკიდებლად თავის ჭკუაზე არსებობს გამოვიდა ამ წიგნიდან და თავის ჭკუაზე მიდის მოდის სათხას აღმოჩნდება და არის დღესაც არაჩვეულებრივად ცოცხალი ბატონო თორნიკე თუ თქვენ რომელიმე მსმენელი დაგირეკავთ და გეტყვით გავიქცევი ხვალ იმაში ბიბლიაში და ვიყიდი დონ კიხოტეს არ დაგავიწყდეთ რომ უთხრათ რომ მარტო პირველი ტომი არ იყიდოს მეორეც იყიდოს იმიტომ რომ მიხედავთ იმისა რომ არ გაჩერდეს პირველ ტომზე იმიტომ რომ მეორე ტომში რაღაც სარკე თითქოს სარკეში იყურება პირველი ტომი იმიტომ რომ მეორე ტომის პერსონაჟები მსჯელობენ პირველ ტომზე რაც თავარია თვითონ სერვანტესი თავისივე ხელოვნებაზე მსჯელობს. აი ამაზე ვამთავრებ. დიდი მადლობა. მადლობა და გთხოვ ბატონ ზურაბს დავამატოს რამე და თავის როგორც წრეს შეიკრა, ხო, როგორც სარკეთა რაინც დაეტაკება დონ კიხოტე პირველი ტომის ბოლოს, როგორც მეორე ტომის დასაწყისში და მე უკვე სულ ბოლოსში სარკეთა რაინც უკვე ერთი მთვარის საინტი არის და ამასნებს შეიძლება ითქვას ის სარკეში იყურება და საკუთარ წაფთან ასე ვთქვათ მარცხება, არა? ეს მართლაც და უდიდესი რომანია თავისი ყველა განზომილებით საოცარი ფსიქოლოგიური დიაპაზონი აქვს, როცა სიგიჟე გადადის საღაზში და საღიაზრი გადადის სიგიჟეში, არის დინამიკა სულ მოქმედებს და მოძრაობს ამ რომანში და უდიდესი ენერგია მოდის ამ რომანი და რა საკშიც არ უნდა წაიკითხო და რადოსაც არ უნდა წაიკითხო და მართლა გიჩნდო ყველა პერიოდულად რაღაცა იკითხოთ ეს გენიალური ტექსტი. მადლობა იკო და გიორგი დიდი მადლობა სტუმრებს ძალიან საინტერესო და რავლის მომწველი საუბრისთვის. ასევე ძალიან მე თვითონ ძალიან დამაინტერესა და დიდი მადლობა. მე გონდა წაკითხვა მოუნდათ ამათ კიდევ ერთხელ ესეთი ჩავეშდება. კი ბატონო, კი ბატონო. დიდი მადლობა და აგეშვიდობებით არც თქვენ და არც ჩვენს მაყურებელს და მსმენელს წინ კიდევ უამრავი წიგნი გასარჩევი. მადლობთ. რადიო GIPA 94.3